ჭიათურის გუნდი შავი ოქრო. მოგესალმებით, თქვენს წინაშეა ქალაქ ჭიათურის გუნდი შავი ოქრო. მე ანდრია ვარ. საკმაოდ მორიდებული და თავმდაბალი პიროვნება გახლავართ. ნუ ეხა გუნდის ლიდერს სხვანაირად არ შეეფერება ხომ ხვდებით. ეს ანია. ანი ჩვენ შორის ყველაზე პატარაა, ამიტომ რეპეტიციებზე ყოველთვის განსაკუთრებულად ვეპყრობით. მე მიიწიე გოგო, ცოტა ამხელა შენაზე ვერ ეტევი. ეს გვანცაა და როგორც მიხვდით, ის რეპეტიციებზე არ დადის. ეს ხვედელიძეა. ის ფეხბურთელია და ჭიათურის მაღაროელის ღირსებას იცავს. საღა ვიცავ ჩემო ანდრია, არ გაგიგია რა დამემართა ფეხზე. რა დაგემართა? კუთხურს ვაწოდებდი და გველმა მიკბინა. დამამთავრებია კარიერა მაყვლის ბუჩქთან. ეს მარიამია. მარიამი ჭიათურის ტელევიზიის ჟურნალისტია, ამიტომაც არ გეცნობათ. ეს ვალერია. გუნდში ფანდურას ვეძახით. ამ სახეს ჯერ კიდევ მაშინ ვეძახდით, სანამ ფანდურზე დაკვრას ისწავლიდა. ვალერი, რა ვაყველგან დააკონწიალებ მაგ ფანდურს შე გაჭირვებულო. რა ვქნა, ფანდურზე დავკრით ბჭო ამბურს. და მენახე, ძალიან ბევრს ხო არ უკრავ ძამია. ეს ონისეა. არ მჭირდება შენი გაცნობა. ისედაც ძალიან კარგად მიგცნობს აღშეკნებილი საზოგადოება. ზვიო, რა ვახარ ძამია? ონისე, ზვიო საიდან იცნობ? რას ქვია საიდან ვიცნობ? ჩემი თანამშრომელია. ბოდიშით ბატონო ზვიად, ტელევიზიამ გაათამამა ბოვში. ზედმეტი უხერხულობის თავიდან ასარიდებლად გადავიდეთ სიტუაციებზე. მოდით ვნახოთ ჭიათურელი ინფლუენსერი. მოგესალმებით გოგოებო. რა ვახართ ჩემო კარქებო. დაგიბრუნდით ახალი ლაივებითი. რაიო ვიღაცა მიწერს რა კარგი მეიქაფი გიკეთიაო. ხო, ნარგიზის გოგომ გახსნა სალონი იაშვილზე. შეხვალთ და მეიქაფებით კაი რამეც. დედა ნათია შემოსულა ლაივში. გოგო ნათია, ეს დეინახე ფეხზე რა მაცვია. ეს ვიყიდე გამარჯვების პარკის მეორადებში. ნახევარი ქედო უტოვე და ნახევარს მერე სოციალურზე მიუტან. დედა სოციალურზე ქებლოკამსე ლაივი. დოუბლოკი ვარ. მოდი ვნახოთ ჭიათურელი ყარყატი ბაზარში. თევზი რა ღირს? 62 ლარი. არ მინდა გენაცვალე, გრეჩი ხარ შევჭამ. და ბოლოს, ვიცით რომ ყველა თქვენგანს ერთი კითხვა გიტრიალებთ თავში, მაგრამ რა ვქნათ, არც ჩვენ ვიცით რატომ დაათრევს ვალერი ამ ფანდურს ყველგან. მადლობთ, თქვენს წინაშე იყო ქალაქ ჭიათურის გუნდი შავი ოქრო. მადლობთ. გუნდი შავი ოქრო გაწეული დახმარებისთვის მადლობას უხდის ქალაქ ჭიათურის მუნიციპალიტეტის მერს ბატონ გივი მოდებაძეს.